Belarusma kolekcionerma Sopel Zabrodiedan 80-ზე მეტი ვინტაჟური ავტომობილი შეაგროვა. Данила Цитовичმა თითოეულ მათგანს რესტავრაცია საკუთარი ხელით ჩაუტარა. Данила Цитовичი კოლექციას 20 წლის განმავლობაში აგროვებდა. Belarusul Sopel Zabrodieshi man retro mankanebis muzeumic moaqo. Ekspozitsia 80-ზე მეტ ვინტაჟურ მანქანას, მოტოციკლს, ავტობუსს და სასწრაფო დახმარების მანქანას შეიცავს. ზოგიერთი მათგანი ჯერ კიდევ გასული საუკუნის 80-იან წლებშია გამოშვებული. თავად Данила Цитовичი თავის კოლექციას ცოცხალ ისტორიას უწოდებს. Ეს ავტომობილები ადამიანის ხელებით და გონებით არის გაკეთებული და არა კომპიუტერებით. Ადამიანები, რომლებმაც ეს მანქანები ააწყვეს, ცოცხლები აღარ არიან. გარდაიცვალნენ ის ადამიანებიც, რომლებიც ამ მანქანებით დადიოდნენ. Მანქანები კი დარჩნენ. ისინი ტექნიკური შემოქმედების ძეგლები არიან. Данила Цитовичის კოლექციაში პირველი მანქანა ორხიდიანი არმიული GAZ-67B იყო. Зустад асативе манкана чемс бабуас хауда. Ис адре гарда ицвала 63 წლის იყო. Сорет бабуис пативсацемат მე ბავშობიდან ვოცნებობდი ასეთი მანქანის პოვნას. Данила Цитовичის კოლექციაში ყველაზე ძვირადღირებული ექსპონატები მეორე მსოფლიო ომის დროინდელი საბჭოთა და გერმანული სამხედრო სამეთაურო მანქანებია. Კოლექციონერს ჯერა რომ თითოეულ მანქანას საკუთარი ხასიათი აქვს. Каждого автомобиля своя история, своя энергетика. Ყველა მანქანას თავისი ისტორია აქვს, თავისი ენერგეტიკა. Მაგალითად, თუ 30-იანი წლების MK-ში ჩაჯდებით, რომლითაც ენკავედეს თანამშრომლები დადიოდნენ, მის შიგნით სრულიად განსხვავებული აურა და ენერგეტიკა. სასწრაფო დახმარების ერაცში და ჟიგულ კაპეიკაში კი სულ სხვა ენერგეტიკა. Тоже другая энергетика своя. Данила Цитовичი ყვება რომ წლიდან წლამდე რარიტეტული მანქანების პოვნა სულ უფრო და უფრო რთული ხდება. მათი რემონტი კი უფრო ძვირი. კოლექციონერი თავის ექსპონატებს არ ყიდის, თუმცა კინოსტუდიებისთვის მიქირავებაზე უარს არ ამბობს.